ჩვენი მთავრობის საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა რამდენიმე საკითხს შევეხო და ინფორმაციის სახით მივაწოდო საზოგადოებას. Პირველი, თქვენ როგორც გახსოვთ, წინა საარჩევნო კამპანიის დროს მე საუბრობდი ჩვენი თბილისის სატელევიზიო ანძის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით და საკმაოდ კარგი პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, აღნიშნულ საკითხში ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად. გამოცხადებული ჰქონდა ასევე ტენდერი, რომ დაგვედო კონცეფცია, თუ რისი გაკეთება არის შესაძლებელი სატელევიზიო ანზაზე, მისი განვითარება, რეაბილიტაცია. ამ ტენდერში გაიმარჯვა ესტონურმა კომპანია კოკომ, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ასეთ ობიექტებზე მუშაობის. ჩვენ უკვე გეგმარება ჩავიბარეთ, საკმაოდ საინტერესო და მიმზიდველი ობიექტი გამოდის, დაახლოებით 70 მეტრის სიმაღლეზე შესაძლებელი იქნება განთავსდეს გადმოსახედები, საიდანაც პანორამული ხედები გადაიშლება, ასევე კვების ობიექტი. და ვფიქრობ, რომ თბილისისთვის ჩვენი სატელევიზიო ანძის კარგად გამოყენება, ფუნქციის მინიჭება, დამატებით მიზიდულობის ცენტრი იქნება, ადგილი იქნება, სადაც როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას და ასევე ჩამოსვლელ ტურისტებს ექნება შესაძლებლობა ძალიან კარგი ადგილი ნახონ სატელევიზიო ანძის მეშვეობით, სადაც როგორც გითხარით, შესაძლებელია განთავსდეს საკვები ობიექტი, გადმოსახედები, ძალიან მაგარი პროექტი გამოვა. ჩვენ გვინდა ახლა გამოვაცხადოთ ინტერესთა გამოხატვა ამ პროექტთან დაკავშირებით, რომ ბიზნეს სექტორი დავაინტერესოთ ამ პროექტის განხორციელებაზე. დაახლოებით გათვლები, რომელიც გვაქვს, 10-დან 15 მილიონამდე ლარამდე დაჯდება უშუალოდ პროექტის განხორციელება. ვიზუალი, რომელიც არის წარმოდგენილი ესტონური კომპანიის მხრიდან, ისტორიულ კულტურულ საბჭოსთან გავლილი არის, რა თქმა უნდა, რეკომენდაციები და პატარა ცვლილებები მოგვიწევს, ეგ უკვე შემდეგ ეტაპზე, როდესაც უკვე უფრო კონკრეტიკაზე გადავალთ. ამ ეტაპზე, როგორც გითხარით, ვაცხადებთ ტენდერს და მინდა ვიცემერს დავავალო ირაკლი ხმალაძეს, ჭიდრო კომუნიკაცია ბიზნეს სექტორთან, კომპანიებთან, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს ჩართული და გამოხატონ ინტერესი. მე ისიც მესმის, რომ დღეს პანდემიას ებრძვის მთელი მსოფლიო და შეიძლება გარკვეულწილად გაჭირდეს კომპანიების შერჩევა, თუმცა იქედან გამომდინარე, რომ ეს არის ჩვენს ქვეყანაში ერთადერთი ასეთი ობიექტი, სატელევიზიო ანძა, და მისი სწორად გამოყენება, ფუნქციური სტატუსის მინიჭება, ფიქრობ, საკმაოდ საინტერესო იქნება იმ ბიზნესისთვის, ვინც ჩაებმება ამ კონკრეტულ პროექტში და მომდენო წლების განმავლობაში, როგორც გითხარით, ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი იქნება ჩვენი ქალაქისთვის. ასე რომ, პროდაქტ შეიძლება ბევრი კომუნიკაცია ბიზნეს სექტორთან, რომ უფრო მეტი ინტერესი გაჩნდეს. დარწმუნებული ვარ, ერთ-ერთი ძალიან მაგარი პროექტი იქნება და, როგორც ვთქვი, არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის, ასევე ჩამომსვლელი სტუმრებისთვის იქნება საინტერესო სივრცე. თქვენ იცით, რომ უკვე ოფიციალურად გამოცხადდა არჩევნების თარიღი, იწყება საარჩევნო კამპანია და შესაბამისად ვიცით, რომ 31 ოქტომბერს ტარდება არჩევნები. ამიტომ საარჩევნო კოდექსის შესაბამისად თბილისის მუნიციპალიტეტმა საარჩევნო პლაკატების განთავსების ადგილები შეიმუშავა ქალაქის მასშტაბით, რომელიც დასამტკიცებლად დედაქალაქში საკრებულოს უკვე გადაეგზავნა. დამტკიცების შემდეგ აღნიშნული ნუსხა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას გადაეგზავნება. დოკუმენტში მოცემულია ადგილები, თუ სად არის შესაძლებელი საარჩევნო პლაკატების გაკვრა. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ მიმართო პოლიტიკურ პარტიებს, იხემძღვანელონ ამ დამტკიცებული დოკუმენტით, იხემძღვანელონ ამ კონკრეტული ადგილებით, სადაც მათ ექნებათ შესაძლებლობა განათავსონ საარჩევნო პლაკატები და არა ისე, როგორც ეს წინა წლების განმავლობაში ხდებოდა, სადაც მოესურვებოდათ. ჩვენ, რა თქმა უნდა, არანაირი სურვილი არ აგვაქვს იმისი, რომ პოლიტიკური პარტიები ვაჯარიმოთ, მაგრამ თუ ვინმე დაარღვევს და გაცდება კანონს, რა თქმა უნდა, მოგვიწევს შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მიმართო პოლიტიკურ პარტიებს, რომ იხემძღვანელონ ამ დოკუმენტით. ქალაქში გამოყოფილია შესაბამისი ადგილები და ეს დადგენილებით არის განსაზღვრული, სად გაქვთ შესაძლებლობა გააკრათ თქვენი საარჩევნო პლაკატები. ჩვენ ყველამ ერთად უნდა გაუფრთხილდეთ ამ ქალაქს, ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ ქალაქის ვიზუალზე, სისუფთავეზე, შესაბამისად ჩემი თხოვნა იქნება იხემძღვანელოთ ამ დოკუმენტით. აქვე მინდა დავავალო მუნიციპალურ ინსპექციას, ბატონ ლევან, რომ მაქსიმალური ყურადღება და იხემძღვანელოთ ამ კონკრეტული წესით.
Შემდეგი თემაც ასევე უკავშირდება არჩევნებს. Მე გამოვეცი ბრძანება საარჩევნო პერიოდში ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის საჯარო მოსამსახურეთა სახელმძღვანელო ინსტრუქციასთან დაკავშირებით. Საჯარო მოხელეების ქცევის წესები გამსაზღვრეთ, რომელსაც მუნიციპალიტეტის მასშტაბით არსებულ ყველა დაწესებულებასა და საჯარო მოხელეს გადაუგზავნით. Ჩვენ საარჩევნო კანონმდებლობით ამის ვალდებულება გვაქვს, შესაბამისად ვასრულებთ ამ ვალდებულებას, გამოცემთ წესებს იმისთვის, რომ ან არ დავარღვიოთ კანონმდებლობით დადგენილი ინსტრუქცია. Მინდა დავავალო ჩემს მოადგილეებს, მთავრობის წევრებს, გამგებლებს, სამსახურის ხელმძღვანელებს, რომ ეს ყველაფერი მაქსიმალურად ჩაიშალოს ჩვენს თანამშრომლებში, რომ შემდეგ არ მოყვეს გარკვეული მანიპულაციები, როგორც ეს ხდება და მიმდინარეობს მიზანმიმართული არასწორი ინფორმაციის გავრცელება და შეიძლება ბევრმა არც კი იცოდეს თუ რისი უფლება გვაქვს, რისი უფლება არა გვაქვს. შესაბამისად ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, რომ ქვედა დონეზე ჩაიშალოს და ჩვენმა თითოეულმა თანამშრომელმა იცოდეს სრულყოფილად რისი უფლება აქვს და რისი უფლება არა აქვს. კონკრეტულად მერიის საჯარო მომსახურეები ვალდებულნი არიან დაიცვან და გაითვალისწინონ საარჩევნო კანონმდებლობით დადგენილი ვალდებულებები. Კერძოდ მერიის საჯარო მოსამსახურეს ეკრძალება წინა საარჩევნო აგიტაციის გაწევა და აგიტაციაში მონაწილეობის მიღება მხოლოდ და მხოლოდ სამუშაო საათებში. Სამუშაო საათებში ჩვენს თანამშრომლებს არ აქვს უფლება სხვადასხვა პარტიების ღონისძიებებში მიიღონ მონაწილეობა ან გასცეონ აგიტაცია. Არა სამუშაო საათებში მათ სრული უფლება აქვთ მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების არის ღონისძიებები იქნება ეს აგიტაცია იქნება თუ არა აქვთ მნიშვნელობა არა სამუშაო საათებში აქვთ ამით უფლება. შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს ყველაფერი მაქსიმალურად რო ჩავშალოთ ქვედა დონეზე. Შემდეგი წინა საარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობის უფლების მქონე ნებისმიერ პირ წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში ეგზალება რომელიმე პოლიტიკური პარტიის საარჩევნო კანდიდატის საარჩევნო სუბიექტის მხარდასაჭერად ან საწინააღმდეგო წინა საარჩევნო აგიტაციისა და კამპანიის პროცესში ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება. Მე მგონი ყველა კარგად დებით და ვიცით რას ნიშნავს ეს. წინა საარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობის უფლების მქონე მერიის საჯარო მომსახურების მიერ აგზავნულია სააგიტაციო მასალის განთავსება გაკვრა სხვადასხვა შენობა ნაგებობებზე სამუშაო საათებში. Ანუ ჩვენ თანამშრომლებს ეკრძალებათ სხვადასხვა შენობა ნაგებობებზე სააგიტაციო მასალების გაკვრა სამუშაო საათებში. Წინა საარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობის უფლების მქონე პირს, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოში უკავია თანამდებობა, ეგზალება რომელიმე პოლიტიკური პარტიის საარჩევნო კანდიდატის საარჩევნო სუბიექტის მხარდასაჭერად ან საწინააღმდეგო წინა საარჩევნო აგიტაციისა და კამპანიის წარმოების პროცესში თავისი თანამდებობრივი ან სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენება. Მე მგონი ყველაფერი ნათელია, ამიტომ რაც შეიძლება მეტი კომუნიკაცია, რომ სამსახურებში ჩვეულებრივმა რიგითმა თანამშრომლებმა იცოდნენ თუ რისი უფლებები აქვთ და რისი არა, რომ შემდეგ არჩევნების კამპანიის დროს, როგორც ხშირად ხდებოდა, მიმდინარეობდა მანიპულაციები, მიმდინარეობდა კონკრეტული ადამიანების ბულინგი, ამიტომ ადამიანებმა თავიდანვე უნდა იცოდნენ რისი უფლება აქვთ და რისი არა. ჩემი თქმა უნდა იქნება, რომ ეს ყველაფერი იქნება ჩაშლილი. Შემდეგი თემა სამწუხაროდ იცით, რომ 38 ახალი ინფიცირებული გვყავს ქვეყანაში, ამიტომ ჩემი თქმა უნდა იქნება, რომ ადამიანები მერიის შესაბამისმა სამსახურებმა ადამიანები, ვინც შეგიძლიათ სახლიდან ამუშაოთ და დისტანციურად ამუშაოთ, რომ ეს ყველაფერი დავტოვოთ ზალაში და გავითვალისწინოთ, ასევე პირბადეებით თვითონ მერიის შენობაში და ყველა დაწესებულებაში აუცილებელია პირბადეებით გადაადგილება, რომ ეს ყველაფერი დაცული იყოს. Ასევე საზოგადოებრივ ტრანსპორტში მინდა შესაბამის სამსახურებს დავავალო, რომ ეს რეკომენდაციები რაც არის, რომ მგზავრობა მხოლოდ და მხოლოდ პირბადით იყოს, ესეც რომ კონტროლზე ავიყვანოთ და ეს რეკომენდაციები რაც არის მაქსიმალურად დავეხმაროთ საზოგადოებას, იმ ადამიანებს, ვინც ყოველდღურად საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობს, რომ მაქსიმალურად გაუფრთხილდეთ ერთმანეთს, გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას, სიცოცხლის უსაფრთხოებას. შემდეგი თემა მინდა გითხრათ ჭავჭავაძის გამზირთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ჩვენ ამ პროექტის პარკლებში განვახორციელეთ საპილოტე პროგრამა, ეს არის მიწისქვეშა
ნარჩენების ურნები, შესაბამისი ურნები, რომელიც მისის ქვემოთ არის განთავსებული. ამიტომ მინდა თვილ სერვის და ვაკის რაიონის გამგეობას დავავალო, რომ საზოგადოებასთან, იქ მცხოვრებ ადამიანებთან ჩვენ გავამზადეთ სპეციალური ბროშურები, რომ ეს ინფორმაციის სახით ეს ბროშურები შევიდეს ყველა ოჯახში და ადამიანებს ჰქონდეთ ინფორმაცია, თუ როგორ მოხდება სარგებლობა ამ ნარჩენების ურნების. პირველ ეტაპზე, როგორც რამდენიმე მთავრობის წინ ვისაუბრე, სეპარირება აუცილებელი არ არის, რადგან ჯერ კიდევ კანონმდებლობა დამუშავების პროცესშია და უახლოეს მომავალში გვექნება სრულყოფილი კანონმდებლობა ამასთან დაკავშირებით. პარალელურად ასევე მუშაობთ ნაგავ გადამამუშავებელი საწარმოს შემდეგ პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით და შემდეგი ეტაპი იქნება უკვე ნარჩენების სეპარირება. ამ ეტაპზე ყველას ექნება შესაძლებლობა, რომ ჩვეულებრივად ისარგებლოს ამ მიწისქვეშა ურნებით, როგორც დღემდე სარგებლობდით ის ლურჯი მიწისზედა ურნები, რომელიც იყო განთავსებული. თუმცა ეს ყველაფერი მოიხსნება მომდევნო ორი დღის განმავლობაში. პირველ ეტაპზე მოხდება ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის ამ ფლაიერების სახით, ყველა ოჯახში შევიტანთ ამას, რომ იყოს სრული ინფორმაცია და სრულყოფილი წვდომა ქონდეთ ინფორმაციაზე იქ მცხოვრებ ადამიანებს, და შემდეგ უკვე მომდევნო დღეების განმავლობაში მოხდება იმ ურნების აღება და უკვე შესაძლებელი იქნება მიწისქვეშა კონტეინერებით სარგებლობა. აი ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. მინდა ასევე ინფორმაციის სახით მოგაწოდოთ, თქვენიცით რომ ჩვენ ქრწანისის რაიონში გვაქვს ასევე საკრებულოს არჩევნები და ჩვენ საზოგადოებას უახლოეს დღეებში კანდიდატად წარუდგენთ ლევან ჯაფარიძის კანდიდატურას. მინდა ლევანს მადლობა გადაუხადო, ის ამდენი ხნის განმავლობაში იყო ქრწანისის რაიონის გამგებელი. ჩვენ ერთად ვახორციელებდით იმ მნიშვნელოვან პროექტებს, რომელიც ამ რაიონისთვის იყო საჭირო. რა თქმა უნდა, ბევრი კარგი საქმე გაკეთდა, ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა, თუმცა არსებობს ხადია გამოწვევები, არსებობს პრობლემები და ჩვენ ერთიანი ძალისხმევით უკვე ლევანი საკრებულოდან დაგვეხმარება. მე დარწმუნებული ვარ, მას ექნება ძალიან დიდი მხარდაჭერა, თანადგომა ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან და ის აუცილებლად გაიმარჯვებს. მინდა ლევანს მადლობა გადაუხადო იმ საქმიანობისთვის, რასაც ის ამ ხნის განმავლობაში აკეთებდა ჩვენ გუნდთან ერთად, და გულწრფელი მადლობა მინდა უთხრა ყველაფრისთვის და მინდა უსურვო წარმატებები. მადლობა კიდევ ერთხელ. ეხლა შეგვიძლია გადავიდეთ ისესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე.